So it seems like all the different generation, people from like all from different background and profession, everybody is together, united, everybody in the streets. So this unification and togetherness, this is what creates the power. პრინციპში მთელი ოჯახი ვართ გამოსული იმისათვის, რომ რაღაცნაირად გამოვგრიჯოთ იმპერიას, რუსეთის იმპერიას, ეს პატარა ქვეყანა, რომელმაც 30 წელი იწოლა იმისათვის, რომ რაღაცა პატარა პროგრესი ქონოდა და შეერთებოდა იმ ქვეყნებს, სადაც კანონი კანონობს, სამართალი სამართლიანობს და სადაც ცხოვრება მეტნაკლებად შესაძლებელია.